დამოუკიდებლობისგან საქართველოს. ასე მაინტერესებს, რომელ წელს გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, თუ იცი? 1918 წელს. Რა კარგი განათლებული სპორტსმენი ბიჭი ყოფილ ხარ. ასე მაინტერესებს, ვინ იყო რესპუბლიკის თავმჯდომარე, თუ იცი, როდესაც დამოუკიდებლობის დღე გამოცხადდა? ნოე ჟორდანი. კარგი, და რას დამატებ ნოე ჟორდანიას შესახებ, რა იცი კიდე მის შესახებ? ხო, ესე რა ვთქვა, დღევანდელ იმაზე რომ გადმოვიტანოთ, პირველი პრემიერ-მინისტრი საქართველოს. Да, мере 21 წელს 25 თებერვლის ოკუპაციის მერე გადაიხვეწნენ საფრანგეთში ჩვენი თავრობა და მოღვაწეობდნენ იქ, ცდილობდნენ დამოუკიდებლობის აღდგენას. საქართველოს დამოუკიდებლობა. ერთი წუთი კიდე დაგისაოთ კითხვას, თუ იცით, რომელ წელს გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობის დღე? 1918 წლის საათს. რა აღინიშნება ამ დღეს? ოდის უფრო ძალიან მეჩქარა. წელვალი დღეს ასწავლია და ყოველთვის გვიხარია, როცა აღნიშნავთ ამ დღეს. რა უნდა გითხრათ? თუ შეგიძლია გითხრათ, რომელ წელს გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობის დღე 26 მაისს? იტავი არ ვიმე საქართველოსში ადამიანი, რომელსაც არის ეს, როდის გამოცხადდა. რა საკურველია 18 წლის 26 მაისს. რა უნდა გითხრათ? რა დღე აღინიშნება? დამოუკიდებლობის, აგა? თუ შეგიძლია გითხრა, რომელ წელს გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა, დამოუკიდებლობის დღე 26 მაისს? 91 წელს. და თუ შეგიძლია გითხრა, ვინ იყო რესპუბლიკის თავმჯდომარე, როდესაც დამოუკიდებლობის დღე გამოცხადდა 26 მაისი? არ ვიცი. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე არის. და თუ გეტყვით, რომელ წელს გამოცხადდა ეს დღე? 1918-ში, როგორც ვასწავლეთ. და თუ შეგიძლია გითხრა, ვინ იყო რესპუბლიკის თავმჯდომარე, როდესაც დამოუკიდებლობის დღე გამოცხადდა 26 მაისი? ნოე ჟორდანია. თუ იცით, რა აღინიშნება 26 მაისს? ლენინის დაბადების. და რა შეგიძლია გითხრა ნოე ჟორდანიას შესახებ, ვინ იყო? ნოე ჟორდანია. არ ვიცი, ერთ-ერთი პოლიტიკოსი იყო საქართველოს დამოუკიდებლობა. თუ იცი, რომელ წელს გახდა საქართველოს დამოუკიდებელი ქვეყანა? ალბათ 1918 წელს. თუ იცი, ვინ იყო ნოე ჟორდანია? ვინ იყო? ჰა? პრეზიდენტი მგონი. ა, დამოუკიდებლობის დღე. თუ შეგიძლია გითხრა, რომელ წელს გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებო ქვეყანად? 1918-ში. და ვინ იყო მაშინ რესპუბლიკის თავმჯდომარე? ნოე რამიშვილი. დამოუკიდებლობას. თუ შეგიძლია გითხრა, რომელ წელს გამოცხადდა? ნოე ჟორდანიას დროს გამოცხადდა. აუ, არ მახსოვს, ზუსტად 21 წელი ძადია, რაც გამოცხადდა. 35-ის პარლამენტის წევრი ესწრებოდა აი ამ ყრილობას. თავისუფლება საქართველოს. და თუ შეგიძლია გითხრათ, რომელ წელს გამოცხადა? და ვინ იყო რესპუბლიკის თავმჯდომარე? შვანია. არ ვიცი, პროდიუსერი. დამოუკიდებლობის დღე და ჩემი სურვილია რომ ემიგრანტებს მიულოცო ერთ სიმღერით. კი ბატონო, გისმენთ სიამოვნებით. ეცა შახანეო აბარეკაო ყოლედა თუ ჯურისკენ იტოლება გავშავთ ოდრად მაპარებაო ანამ ჩერხოსირად მიყოლებაო ესმე შენ სორფერი ვიქნებიო გამე Yeah, man.